მეგობრებო, აბა გაგვს წარმოდგენა აქ რატომ მოგიყვანეთ? არა. ჩვენ ვიცით მასწავლებელო მაიკ, დღეს დამხმარეს აირჩევთ ამ სახლიდან. ხო, და მე უკვე ვიცი ვინც იქნება. მასწავლებელი მაიკი ხო კარგად არის. ამ ორიდან თუ რომელიმეს აირჩევს, ვერ გადავრჩებით. ხო, უსამართლობაა და იქნებ ჩვენ აგვირჩიოს. მოკლედ, მეგობრებო, ამ თვის განმავლობაში ამ სახლის მეთაურები იქნებიან ბაჭია ჩილიდერები. რა? აბა თინეიჯერებო, ამ თვეში ჩვენ ვართ უფროსები, არ ელოდით ამას? თქვენს ღიმილებს ვერ ვხედავ, ახლა ყველაფერი ბანის წესებით იქნება. გოგოებო, საუკეთესოები ხართ. ჩვენ ბანის წესებს არ დავამორჩილებით. ხო, არ დავამორჩილებით. მოგიწევთ. მოусმენთ ყველაფერს, რასაც გეტყვით. ხო, ბოლო დროს რაღაც აუშვით თქვენ. მეგობრებო, ამ თვის განმავლობაში ყველაფერზე ბაჭია ჩილიდერებს მოусმენთ. ისინი იქნებიან მარჯვენა და მარცხენა ხელიც. მასწავლებელო მაიკ, მიღალატეთ. ხო, მოღალატე. მასწავლებელ მაიკს რა დაემართა? ჩილიდერები რატო აირჩია? ნეტა ლუზერები ავერჩიეთ, ცოტა ხნით მაინც. ხო, მეთაურები ლუზერები ვერ იქნებიან. მორჩა ვერთხებო, მეთაურები აღარ ხართ. ყველაფერს გავაკეთებთ. ხო, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ სათავეში დავბრუნდეთ. ჩილიდერებო, ამ საქმის შესრულებაში წარმატებას გისურვებთ. მადლობა მასწავლებელო მაიკ და ახლა ავირჩევთ ჩვენს ასისტენტებს და ეს იქნება კალათბურთელები. გაიგონეთ, ჩვენ ასისტენტები ვართ. კარგი, ბანის ჩილიდერები გააკონტროლებენ გოგოებს და კალათბურთელები ბიჭებს. ბიჭებო, თქვენ მოიცადეთ. ეს თვე ძალიან დატვირთული და სპორტული გექნებათ. კარგი, ნუაშინებ, ისედაც კანკალებენ. ჩვენ ისედაც სპორტულები ვართ. შანსი არ არის, ამათ არ დაგუჯერებნე. ხო, გაიგებენ ჩვენ რა შეგვიძლია. გოგოებო, შეიძლება თქვენ ჯგუფში ვიყო. კალათბურთელებთან არ მინდა, ვეზისხები. არ შეგიძლია, იმიტომ რომ ბიჭი ხარ. ახლა დროა შური ვიძიოთ ბულერებზე. ბაყაყებო, ყოველ დღე თქვენ დაალაგებთ ყველას ლოგინს. გასაგებია? მიიღეთ ბაყაყებო. მაგარია, შემდეგ თვეში ჩვენ გვიწევს უფროსობა და შემდეგ გავერთობით. ვინ გონიათ თავი? ჩვენ ჩილიდერები ვართ. ვირთხებო. დიანა, მგონი ყველაზე რთული ამათ უნდა დავავალოთ. ხო, ყველაფერი რაც გააკეთეს. ლეილა, ვირთხებო, გვიყვარხართ. დიანა, ყველაზე რთული. ამიტომაც საკუჭრაოებს ყოველდღე დაალაგებთ თქვენ. მაგარია. იცით რა, ვნებდები. ხო, ჩვენ და საკუჭრაოები არ შეიძლება. მიდით უკვე გაწმინდეთ? ლუზერების გოგოებო. დიანა, ჯერ ბიჭებს რაღაცას ვეთყვი. ჩვენი ყოველი ვარჯიშის მერე დარბაზს ფეხბურთელები დაასუფთავებენ. ხო, რა თქმა უნდა. ჩვენ არაფრის დასუფთავებას არ ვაპირებთ. პატრიკ, ხო გაიგე, დარბაზი უნდა დაასუფთავო ხოლმე. მე ბეისბოლის მოთამაშე ვარ და არა ფეხბურთელი. დავალება ფეხბურთელებმა მიიღეთ. ხო, ხედავ პიცა, კარგია რომ მუშაობთ. არავის საწოლების გასწორება არ მოგიწევს. ხო, და საფერფერშოების გაწმენდა არ გვიწევს. ხო, დანიშნავს, რომ ვერც ჩილიდერები და ვერც კალათბურთელები ვერაფერს ვერ დაგვავალებენ. ჩვენთვის ვართ აის. და ლუზერო გოგონებო, ჩვენი თვალთვალი რომ ასე ძალიან გიყვართ. ერთი თვე სახლი და საერთოდ არ გამოხვალთ. გაიგეთ ლუზერებო? Yes. რა? ტარინა, საიდან იციან? არ ვიცი, ვიღაცამ ჩაგვიშვა. რა მეკითხვა თუ გექნებათ, იცით სადაც გვიპოვოთ. ხო, წავედით, წარმატებები ბიჭებო. დიანას თავში აუვარდა. ხო, თქვი დიანა და მოუწყდაო. ხო, და მოუწყდა, უბრალოდ თავში აუვარდა. რაია? შეიძლება რომ მე გოგოების ჯგუფში ვიყო. გთხოვთ. არ შეიძლება, იმიტომ რომ ბიჭი ხარ. შენ ვარჯიშის დროს ბურთებს მოიტან ხოლმე. თან ისედაც გოგოს დავალება, ძალიან მარტივი. კარგი ბურთების მოტანა დარბაზის გაწმენდა ჯობია. ხო გაიგეთ ფეხბურთელებო, დარბაზს არ ვასუფთავებ. ნასია, არ გინდა მითხრა რა ხდება? ხო, ასე რისთვის გამოეწყე? პაიმანი ხომ არ გაქვს? გოგოებო, თუ გეტყვით, უნდა დამპირდეთ, რომ არ მიყვირებთ და არ ეცდებით, რომ გადამაფიქრებინოთ. ნასია, ნუ მაშინებ, მითხარი რა ხდება? ნასია, თქვი? მე და ზაკს პაიმანი გვაქვს. გთხოვთ არ იყვიროთ. რა? ხო, ტბაზე გვაქვს პაიმანი, იმიტომ რომ თქვენი კალათბურთელები ცუდად მოიქცნენ. იცი რა ნასია, მე ამის წინააღმდეგი ვარ. ხო, მეც. არ გესმის, მათ ჩვენთან საუბარი არ უნდათ. უცნაურები არიან. და როგორც გუნდის კაპიტანი მე გიკრძალავ მასთან პაიმანზე წასვლას. დიანა, სამწუხაროდ ეს ჩემი გადასაწყვეტია, ჩემი გადაწყვეტილება და შენ არ გეხება. ბოდიში. კარგი, ნასია, წადი. დიანა, ჩილიდერი აღარ უნდა იყოს. ღალატია. ნასია, იმედი მაქვს ტვინს ჩართავ და ზაკთან პაიმანზე არ წახვალ. ჩემი ტვინი ყოველთვის ჩართულია და შენ ვერ მეტყვი რა გავაკეთო. აი, ლიმონადი გაგვიკეთეთ ხო? გოგოებო, ასეთ ხასიათზე რატომ ხარ? ჩილიდერებმა გაგვიფუჭეს ხასიათი. ეს ბანი ისეთი გამაღიზიანებელი არ დავალაგებს საწოლებს. ხო, გამორიცხულია. გომეშვებო, თქვენი ბრალია ბაჭიებთან იმეფობთ. როგორც მოიქცევით, ისე მოგექცევიან. მეგობრები?
გოგოებო, ჩვენთან ხართ თუ მათთან? ამას არ ავიტანთ, არა გოგოებო? ვირთხებო, რაზე ლაპარაკობთ? თქვენთან მეგობრობაც არ გვინდა. ხო, არავისთან არ ვართ, ჩვენთვის ვართ. თუ თქვენთვის ხართ, საწოლების დალაგება მოგიწევთ. ხო, და გაწმენდა რაღაცეების, იმიტომ რომ ჩვენ არ გავაკეთებთ. ვირთხებო, რამის შემოთავაზება გინდათ? წამოდით ბაყაყებო, ყველას წინაშე არა. ოდესმე იმეგობრებს ამ სახლში ყველა. არ იმეგობრებენ, ყველას უნდა რომ ყველაზე მაგარი იყოს. ლამაზია. ზაკ, არსად არ მიდიხარ, ამის წინააღმდეგი ვარ. არა ზავლიო, მივდივარ, მე შეყვარებული ვარ და ვერ შემაჩერებ. სად არის პაემანი? ტბაზე? ხო, ტბაზე, მე რა. არაფერი, უბრალოდ ფრთხილად იყავი, შენი შეყვარებული სხვა ზომბებმა არ გააზომბონ. მარტოები არ ვართ აქ, ხომ იცი? ამაზე შენ არ იდარდო, ჩემ შეყვარებულს დავიცავ. ფიქრობს რომ გაიზარდა? ისეთი სულელი ხარ, ზაკ. პაემაზე ყვავილების გარეშე ვერ წავალ. აი ყვავილები. აი აქ არის. ჩუმად ქვის უკან. ნახე, ყველაფრის მიუხედავად მაინც წამოვიდა. სიყვარული ბოროტია, ზომბიც კი შეუყვარდა. ვაუ, რა ლამაზი ადგილია და რა რომანტიკულია. კარგი, ხო, ეს სუნამოსუნი მაქვს, საქსუალდები. ზაკ, მთავარია რომ თავდაჯერებული იყო და დღეს მთავარი დავალებაა რომ აკოცო. გამარჯობა, ზაკ. გამარჯობა. ზაკ, ეს ადგილი რაც არჩიე, იდეალურია, საუკეთესო პაემის ადგილია. ეს შენთვისაა. მადლობა, გვირილები ჩემი ფავორიტია. ნასტია, ვიცოდი რომ შენ მარდის ფერთვას მოუხდებოდა. აბა, ზაკ, სად მივდივართ? მოდი გავისეირნოთ, ერთ მაგარადღის გაჩვენებ. ნახე, მკვდარი ყვავილები მისცა. ხო, და ნასტია ბედნიერია გვირილებით. კიდევ უნდა გავაგზავნოთ ამათი ყურება? კნობა, რა თქმა უნდა, მარტო ვერ დავტოვებთ, აკოცებენ. თან ეგეც ზომბი გახდება, არ უნდა აკოცონ ერთმანეთს იცოდე. კარგი. არ უნდა აკოცონ, გასაგებია. ზაკ, აქ ისეთი სილამაზეა. აქ შეგიძლია იყოს საჭამო. სერიოზულად, კიდევ ვის ვაჭამო? არა, ნასტია, მხოლოდ იხვებს. ზაკ, შეიძლება ტბასთან გაკოცო? შეგვიძლია, შენ თუ გინდა. და შენნაირი კანი არ მექნება, ხომ ასეა? კნოპა, აი იქ არიან. აკოცებენ ერთმანეთს, უნდა გაჩერდეს. ნახე, ახლა აპირებენ კოცნას, უნდა შევაჩეროთ. ზაკ, მიყვარხარ. ნასტია, მეც მიყვარხარ. არა კოცოთ. ნასტია, მივდივართ. ახლავე. ზაკ, თავი დაანებე, ის ჩირილდერია, შენთვის კარგი არ არის. ნასტია, წაბედით. გოგოებო, რა გააკეთეთ? ჩემი პაემანი ჩააშხამეთ. ნასტია, ხვალისებამ ადგილას დაგელოდები, იგივე დროს. არ მესმის, რატო ხურავთ? სამუშაო დღე მორჩა. ცოტა ხნით გახსენი ჩვენთვის და ფრთები გავიგეთებ. ბიჭებო, ბოდიში დღე დამთავრდა. ხელები. შეგიძლიათ კალათბურთელებისთვის იმუშაოთ. ვარჯიშის მერე მოგშვიდა, შემწვარი ქათმის ფრთები გვინდა. კალათბურთელებო, თავი ვინ გონიათ? გინდათ რომ შარში გაიხვეთ, მასწავლებელმა იქს დაურეკავ. კარგია ის, ჩვენ არაფერი აღარ გვთხოვ. პიცა საჭმელისთვის მადლობა. აი, ჯობია დღეს ღამე არ დაიძინო, თუ არ გინდა როდილით პომა და წასმომა გაიღვიძო. კალათბურთელებო, წადით აქედან, თქვენ ჩვენი უფროსები არ ხართ. კალათბურთელებო, გაიძიეთ, ქათმის ფრთები გვინდა. კაფე დაგედილია. არა უშო, ჩვენთვის გაიხსნება. ხო, მეგობრებო, თქვენთვის ღია იქნება. ხო, გასაგებია, კალათბურთელებო, კარგი ფეხბურთელებო, ასე იყო, საჭმელს რო შეჭამთ, მე ჩემი ოთახის გაწმენდა მოგიწევთ. ცოცხლთა საწმენს ჩვენ მოგცემთ. მაგრამ ჯერ ხელთათმანები არ გვაქვს. მეგობრებო, მართლები იყავით, კალათბურთელებს თავში აუვარდეთ. რამეს თუ გეტყვიან ჩვენთან მოდი. ჩვენ ყოველთვის დაგისხოთ ფრთების სანაცვლოდ. ბიჭებო, ორმაგი თუ სამმაგი? სამმაგი გააკეთებ. მოდი ნასტია. იცით რა გოგოებო, თქვენ და თქვენს კალათბურთელების ურთიერთობაში მე არ ვერევი. ჩემსაში რატომ ერევით? მისმინე ნასტია, ეს ურთიერთობა რომ ყოფილიყო ნებისმიერ ნორმალურ ადამიანთან არ ჩავერეოდით, მაგრამ ეს ოჯახი უცნაურია. ხო, ფრთხილად უნდა იყო ნასტია. მე საწოლებს არ დავალაგებ. ამ ქვეყანაზე ასეთი ლამაზი ადამიანი იმისთვის არ გავჩნდი, რომ ვიღაცაების ლოგინები ვალაგო. ხო, გეთანხმები. გოგოებო, რატომ გადარდებთ? არ გავაკეთებთ არაფერს მაინც. ხო, არ დავალაგოთ ლოგინები. ბაყაყებო, უკვე იძინებთ, რა ხდება? ჩვენი შეთანხმება გახსოვთ რა უნდა გავაკეთოთ? გვახსოვს. მაგრამ ბანიმ თუ დაგვიჭირა მარტო საწოლების დალაგება კი არა, ჭურჭლის გარეცხაც მოგვიწევს. ბაყაყებო, ისეთი უშიშრები იყავით. და ახლა რა იყოთ, შეგეშინდათ? ჩვენ რატომ უნდა გავაკეთოთ?
თქვენ გააკეთეთ და ჩვენ გიყარაულებთ. ბაყაყებო, უკვე დანებდით? ძალიან ადვილია გოგოების თმის შეჭრა ძილში მაგრატლით. ხო, დამიჯერე, ძალიან კარგად სძინავთ. ხო, იცით რა ვირთხებო, მეორე დღეს მოვლენ და ჩვენ შეგვაჭრიან თმებს. ჩვენც ძალიან კარგად ვძინავს. ბაყაყებო, რა ისტერიკებში ხართ? კარგი, მაშინ ყველას საწოლი დაალაგეთ. ხო, ლუზერები ამას ძალიან ადვილად შეასრულებენ. სუსტებო. ფართულია იყო თინეიჯერი. ხო, ძალიან ბევრი პრობლემაა. კარგი, ნასტია, ბოდიში, მაგრამ ამიერიდან კარი უნდა ჩავკეტოთ ღამე და დავმალოთ გასაღები, რომ არ დატოვო ეს ტერიტორია და არ წახვიდე ზაკთან. ჩვენ მეგობრებს ვეძებდით და არაშაყვარებულებს ხომ შევთანხმდით. იცით რა გოგოებო, მგონი მესმის რატომაც არ მოგწონ ზაკი, იმიტომ რომ ის განსაკუთრებული კალათბურთელია და თქვენი კალათბურთელები ნორმალურები არიან. ხო, ნასტია, ჩვენი კალათბურთელები ნორმალურები არიან და შენც ნორმალური ბიჭი გჭირდება. წარმოგიდგენია მასთან ერთ კოცნასაც რამხელა შედეგი შეიძლება მოყვეს? თუ გინდა რომ მათნაირად იცხოვრო, დღისით ქუჩაში ვერ გადიოდე. კარგი, მგონი აქ უნდა დავამთავროთ ეს ყველაფერი. ხო, უნდა დავივიწყოთ ეს უცნაური მეზობლები და არ უნდა შევხვდეთ. სერიოზულად და მე ჩემს გრძნობებს რა ვუყო? არ მძინავს, მართლა შემიყვარდა. ისეთი კეთილი და ტკბილია, მისნაირი არავინ არ არის ამ სახლში. ნასტია, მგონი უნდა შეხვიდე, კბილები გაიხეხო და გადაივლო წყალი. კარგად უნდა გამოიძინო. ხო, და ხვალ ლოგიკურად იაზროვნებ და მიხვდები, რომ ზაკი უნდა დაივიწყო. თან ახლა ჩვენ ვართ უფროსები ამ სახლში და ხვალ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. აბა გოგოებო, გაერთეთ? ამ სამეზობლოში უცნობი რაღაცეები ხდება. ხო, ზომბების თავშეყრილობაა. ზაკის ძმები არიან, ამაღამ მომიტაცებენ. მოგლით გოგოებო, დღეს ფანჯრები და კარებები უნდა დაკეტოთ. იქ ძალიან გაბრაზებულები არიან. ზაკიც გაბრაზებული იყო, იმიტომ რომ მისი პაემანი ჩაიშალა. ხო, ახლა ზაკის ძმები გვჭირდებოდა აქ. დიანა, იქნებ ზაკის ძმებთან პაემნებზე წავიდეთ. გოგოებო, ხო კარგად ხართ? დიანა, არც გაბედო. იცინეთ გოგოებო, ვნახავთ ბოლოს ვინც გაიცინებს. კალათბურთელებო, თქვენი მეძე ვართ. ზაკი და მისი ძმები აქ არ უნდა მოვიდნენ. ხო, დაგვიცავთ ამაღამ, ხო? რა თქმა უნდა, და მაინც თუ ცხურს შემოყოფენ. და შენ, ნასტია, გადაივლე და დაიძინე. გადაივლე და დაიძინე. ზაკი ჩემთან მოვა. ამ გოგოს მართლა შეუყვარდა, ხო. გოგოებო, არ შეგეშინდეთ. ჩვენ ყოველთვის დაგიცავთ. რომეო, ეს მეგობრულად გავაკეთებ. გოგოებო, კარგად. კარგად. საზაფხულო არ დადეგები ძალიან სახალისოა. ხო, სხვა არაფერი არ გვაქვს. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერთ არხი და დააჭერეთ ძარს. ახლა უნდა წავიდეთ და დავიცვათ აქაურობა. კარგად.